მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო და ერთგულო ტელემაყურებლებო. თქვენ უყურებთ გადაცემა ყვითელ მიქსს თრიალეთზე ნინო კოტუასთან ერთად. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ძალიან საინტერესო ქალბატონი შორენა კოვზიაშვილი, რომელიც გახლავთ მოდელი და ტელეწამყვანი. მოგესალმებით ქალბატონო შორენა. მოგესალმები ნინო. იცით თქვენ ჩემი გადაცემები და იცით ჩემი საფირმო კითხვა, რომელიც არის უცვლელი. რა სფეროს წარმომადგენელიც არ უნდა მყავდეს, რა ასაკის არ უნდა ბრძანდებოდეს, ყოველთვის ვეკითხები ბავშვობაზე. როგორი ბავშვი იყავით, მოგვიყევით თუ შეიძლება? ძალიან ცელქი, ძალიან მე ამბოხე ბუნტის თავი 90-იან წლების ბავშვი ვარ. მაქვს ძალიან ლაღი ბავშვობა გატარებული მიუხედავად ყველაფრის ნინო. ვცდილობდით, ალბათ მეც და ჩემი თაობაც იმ პერიოდისთვის, როდესაც 90-იანები იყო, ყველა მიცის ეს არაშუქი არაწყალი არაფერი არ ხდებოდა და ეს ჩვენ თავი ჩვენთან გავზარდეთ, თქო ვხუმრობ ხოლმე. კი ბატონო, ეგრე იყო. ხო, და მაინც ძალიან მიყვარს ჩემი ბავშვობა, ჩემი სივრცე, სადაც გავატარე ბავშვობა და ეს არის დიახ ერთ-ერთი ლამაზი მოგონება ჩემი ცხოვრებიდან, რომელიც ძალიან მიყვარს. ბრძანდებით შემოქმედებით ჟანრის საკმაოდ წარმატებული წამყვანი. როდის, როგორ, რანაირად მოხდა, რომ თქვენ დაინტერესდით იმ სფეროთი, რასაც ქვია ჟურნალისტიკა? ესეც ბავშვობას უკავშირდება, როგორც გითხარი, ნინო, ძალიან აქტიური ბავშვი ვიყავი. ყოველთვის მქონდა ინტერესი მიკროფონის, კამერის, არ მეშინოდა პუბლიკის. 15 წლის ასაკში, შეგვიძლია ასე ვთქვათ, აქტიურდ უფრო. როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ აი მიკროფონი გიყვარდათ, პუბლიკის არ გეშინოდათ, ეს შინაგანი განწყობაც არის, ეს შიშები, კომპლექსები, რომ აი ხალხის წინაშე რომ წავდგები რა და როგორ გავაკეთებ. აი ეს უკვე ბავშვობიდან როგორც ცნობილი ეს გადალახულია, მე უკვე მოზარდობაში ეს ძალიან იოლად დასაძლევი ფაქტორებია. კი ბატონო, იყო ნამდვილად, არ მქონდა არანაირი კომპლექსი. სცენასთან შეხებაც მქონდა უფრო ადრეულ ასაკში, ბავშვობას უკავშირდება ესეც ახლა ბაღში, საბავშვო ბაღში რომ დავდიოდით, ახლა ყველას გვეხსომება, გვიტარდებოდა მუსიკის გაკვეთილი, ერთობლივად ყველა რომ ღერის ხო ესე. მოხდა ისე რომ აი ამ რაღაც 30 ბავშვს შორის ამარჩიეს ერთადერთი ვიყავი, გადამგზავნეს მაშინდელ რკინიგზელთა სასახლეში, აღმოაჩინა ძალიან კარგი სმენა და ხმა და ქალბატონ ემა აფხაზავასთან ანსამბლ ნერგებში ვმღეროდი ფაქტურად 5 წელი. სანამ დაიწყება და ამ დროს კიდევ ერთი ნიჭი ვიპოვეთ თქვენი საუბრიდან, ესე იგი მღერით არაჩვეულებრივად. ხო, რა ვიცი ესე ამბობენ და მოხდა ესე რომ აი მაგიდან მე რეალურად დაიწყო და საერთოდ შევეშვით ამ ყველაფერს. მაგრამ აი ეს ხო, პირველი გამოსვლა, ალბათ ზუსტად რაღაც 5 წლის ასაკში იყო, აი ძალიან ბევრი ხალხი მახსოვს, ისე კარგად მახსოვს ეს. არიან ადამიანები, ძალიან ნიჭიერები და ეს თავიანთი ნიჭი აქვთ დამალული კულისებს მიღმა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს ყველაფერი მხოლოდ ადამიანების სიზარმაცესთან არის დაკავშირებული თუ გარემო ფაქტორებთან, როგორც თქვენ შემთხვევაში არეულობამ დიდი როლი ითამაშა? ეს ყველაფერი ხომ არ არის გადამწყვეტი ფაქტორები ამ დროს? ძალიან კარგი კითხვა ნინო, თქვენ წეგან ახსენეთ რომ შემოქმედებითი ჟანრი. ეს არის ჩემთვის გადაცემა, რომელიც ადამიანებს აძლევს საშუალებას თავიანთი ნიჭების გამოვლინების. ქართველები ჩვენ ვართ ძალიან აქტიური, შრომის მოყარე ხალხი ვართ. და სამწუხაროდ ისე 90-იანებიდან ძალიან ბევრი ეპიზოდი მახსენდება, ბევრი უნიჭიერესი ადამიანი როგორ დაიჭრილა, მოხდა კარს მიღმა. მე პირადად არასოდეს მქონია ეს მადლობა ღმერთს ეს ალბათ საშინელება, როცა ზუსტად იცი რომ შეგიძლია რაღაც და არ გეძლევა საშუალება ამის გამოვლინების. იმიტომ რომ მე მინახავს მსგავსი ფაქტები, უამრავი რომ ზოგს რაღაც ფინანსების გამო არ შეეძლო, მაგალითად ეცეკვა ემღერა თუ რაიმე სპორტით დაკავებულიყო და მე მაინც თქვენს კითხვას ვუპასუხებ, რომ არა, ეს არის გარემოებების ბრალი, რეალურად მე ვფიქრობ, რომ რაიმე ალტერნატივა უნდა მოიძებნოს აუცილებლად ქვეყანაში, რომ აი რაც შეიძლება მეტი ნიჭიერი ადამიანი აღმოვაჩინოთ და მოხდეს ამ ადამიანების გაშუქება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ხალხი ყავს ქართველებს და ჩემი დაკვირვებით ეს ასე.
შორენა, თქვენს გადაცემაში ხშირად არიან ნაკლებად ცნობადი სახეები. მე დაახლოებით მივხვდი რატომაც არიან, მაგრამ უფრო ჩვენს მაყურებელს რომ განვუმარტოთ და ავუხსნათ თუ რატომ. მე კი ვიცი, რასაც ემსახურება, მაგრამ ჩვენს მაყურებელს უფრო გასაგებად რომ ავუხსნათ თქვენ. კი ბატონო, როდესაც იყო შემოთავაზება რომ გაკეთებულიყო ჩემი საავტორო გადაცემა, ბევრი ვიფიქრე, რა უნდა გავაკეთო, რომ სასარგებლო იყოს ვიღაცისთვის. აი ზუსტად მე გადავხედე, ანუ ბევრი ვიდეოები იდება ჩვენ ვიცით ამ Facebook-ზე, YouTube-ზე, რომ სრულიად უცხო ხალხი ზოგი ისე მღერის, რომ საოცრება, ანუ მაგალითისთვის რომ მოვიყვანო და მოვიწვევ უმეტესად ადამიანებს, ვინც არ არის ცნობილი და ნიჭიერია და თუ კი ჩემი ეს გადაცემა რაღაცაში დაეხმარებათ, ეს იყო პირველ რიგში რაც უნდა გამეკეთებინა ამ გადაცემის მეშვეობით და რაც ვფიქრობ, რომ გამოდის ჯერ კიდევ ყველაფერი წინ გვაქვს და შორენა წარმატებები ამ ჩაფიქრებულ თქვენს მიზნებში ადამიანების აღმოჩენასაც შეეხება. მე ვფიქრობ ესე და ვუყურებ ასე ამ ყველაფერს ადამიანი ცნობადი, ადამიანი პროფესიონალი, ადამიანი ჩამოყალიბებული თავის სფეროში დედის მუცლიდან არავინ არ ყოფილა. ვიღაცას ვიღაცა აღმოუჩენია, ვიღაცას ვიღაცა უპოვია, ვიღაცას დახმარებია და ყველას ქონია ნული საწყისი ეტაპი ცხოვრებაში, ვინც არიან დღესდღეობით ცნობილები და იმ ნიჭიერ ადამიანებს თუ ვიღაცამ ხელი არ გაუწოდა და არ დაეხმარა იმაში, რომ იმან გაიგვალოს თავისი გზა, ის ვერასდროს ვერ იქნება ცნობილი, თუ პირველად სადღაცას არ მივიდა და ეს ძალიან დასაფასებელი მომენტია თქვენი მხრიდან, ეს არის ადამიანური მომენტი და მე გისურვებთ წარმატებებს. შევეხოთ, რაც შეეხება თქვენს კიდევ მეორე პროფესიას, მოდელი ვწანდებით. სადღაც 14 წლის ასაკში ჩვენი ოჯახის მეგობარი მოვიდა და თქვა, რომ გაიხსნა სამოდელო სააგენტო, სადაც სჭირდებოდათ მოსწავლეები. კი ბატონო. და წავედი, მახსოვს, ну, რა თქმა უნდა, ამიყვანეს ეგრევე. ხუსლიან ფეხსაცმელზე დადგომა ადვილი არ არის, იქ წელში გასწორება და ну 1000 ვარჯიშია საჭირო, იქ პლასტიკა, მიკა და ბევრი დეტალია. მოდელი ჩვეულებრივი მსახიობია, მე ვიტყოდი აბსოლუტურად თავისუფლად შეუძლია იყოს მსახიობი, იმიტომ იმდენ რამეს გვასწავლიდნენ. ერთი წელი დავასრულე სააგენტოში და მე უკვე იყო ჩვენებები. შერატონ მეტეხ პალასი იყო მაშინ ერთადერთი სივრცე, სადაც იმართებოდა ეს ჩვენებები და მე ცენტრალური მოდელების სააგენტოში გადავედი და ესე გავაგრძელე რაღაცნაირად ფლაც არის შემოთავაზება Instagram-ზე ფოტო ავტვირთე, ჩვეულებრივი ესეთი აკადემიური ფოტოა, შვეიცარიული სააგენტოა და კოსმეტიკის რეკლამასთან არის შემოთავაზება და მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი ჯერ. კი ბატონო. შორენა, ისე ლამაზად და ისე მთელი ემოციებით და მთელი სული და გულით მოყევით ეს ისტორია და ახსენით ეს ყველაფერი, რომ გისმენდით და თქვენთან ერთად ვიმოგზაურე, გავიარე ყველაფერი, აი ეს თქვენთან ერთად წარმოვიდგინე, თქვენთან ერთად ჩავიძირე იმ მოგონებებში და იმ ისტორიაში, რაც მოყევით. შორენა, თქვენ ასევე ხართ ხელოვნებად მცოდნე. რომელია თქვენი მიმართულება? წერ წიგნს ახლა წერა მეყვარს ძალიან ზოგადად და ხატვა, მუსიკა. ახლა უკვე კინოც. კი ბატონო. მინდა მოგვიყვეთ და მოუყვეთ ჩვენს ტელემაყურებელს, საიდან წამოვიდა თქვენი ამ კინო გადაღებით დაინტერესება, ვისაუბროთ თქვენს ნამუშევარზე. მოგახსენებთ, ესეც ბავშვობას ხომ არ უკავშირდება? კი, უკავშირდება ბავშვობას, ზუსტად პირველად კინოკამერა, რომელიც კინოკამერაა და ის თავისი ესეთი საოცარი დიდი და განსხვავებული რო იყო, ეხლა აღარ არის და იღებდნენ საბავშვო ფილმს მახსოვს. ძალიან დიდი ხანი რო გახსოვს და მეგაფონიანი რეჟისორი, ეს რაღაცნაირად ჩაცმული ხალხი ძალიან თბილად რო გექცევენ. ძალიან საინტერესო სამყაროში აღმოჩნდა 5-6 წლის ალბათ ძალიან პატარა ვიყავი, მიმღერე. აი როგორც გითხარით, გავიდა დრო, არც კი მეფიქრე ამ ყველაფერზე. ცოტა ხნის წინ კინოაკადემია გამოჩნდა, დავრეგისტრირდი და ვისწავლე. ვფიქრობდი, რა უნდა გამეკეთებინა, რაზე უნდა გადამეღო ბავშვობიდან მიყვარს ასტრონომია, თუ არა და ვარსკვლავები და ეს ასტროლოგია არა.
ეს მეორე. კი ბატონო. კი კოსმოსი და ეს რაღაცებს უაინტერესებდა რა ხდებოდა და ვიფიქრე რომ ეს თემაც ჩამერთო. ну რა თქმა უნდა ხო ფილმის ამბავი როცა კეთდებოდა ჩემი ბავშვობიდან არის აღებული რაღაც ეპიზოდები ზოგი გამოგონილი ამბავია პერსონაჟები აბსოლუტურად გამოგონილები არიან ძალიან მინდოდა რომ ჩვენი ქართული კულტურა წარმომეჩინა ჩვენს ფილმში და იქ გვაქვს ჩვენ ქართულ ხალხურ სიმღერას პერიან ევგენი მიქელაძის სახელობის სკოლის ბავშვები თავის ხელმძღვანელთან ერთად ჩაკრულოს რა თემა უნდა გადამეღო ვიფიქრე ძირითადად ადამიანების უმეტესობა თუ რაღაცა პრობლემებში არიან რაღაცა დამოკიდებულებებში არიან ფილმი რო იწყება ზუსტად ეს ტიტრებით ჩნდება რომ მე ვფიქრობ რომ არასდროს არ არის გვიან რომ დაიწყო რაღაც ახლიდან კი ბატონო თუნდაც იმ ადამიანების ხათრით ვისაც უყვარხარ და ვისაც ზურფასი ხარ და შენ დაკარგვის ეშინია თემა ძირითადად იქ პატარა გოგონაზეა ისტორია თინეიჯერ გოგონაზე რომელსაც უნდა სწავლა აქვს ფინანსური პრობლემები სუსტია ოჯახი ფინანსურად იმიტომ რომ რომელიღაც ოჯახის წევრი არ არის ძლიერი და ამის გამო ბავშვს აქვს პრობლემები სოციუმთან ზოგი ძალიან ჩუმად იცინის ამ ოჯახის ამბავზე ზოგი უთანაგრძნობს ზოგი ეხმარება ზოგი არ და ასე ნუ რაც რეალურად ხდება ხოლმე და ეს თემა შეირჩა რომ ბავშვი რომელიც ოცნებობს ასევე მეცნიერებაზე და აქვს უფლება ნებისმიერ ადამიანს იოცნებოს რატომაც არა ჩვენ ვიცით რომ ყველაზე გენიალური ადამიანები ზუსტადაც რო გაჯერებული ოჯახებიდან იყვნენ და წარმოუდგენელი ცხოვრება გაიარეს რაცნაირად შევეცადე რომ ამბავი ისეთი ყოფილიყო რომ ვიღაცისთვის ყოფილიყო შვება ერთგვარი და დაფიქრების საშუალება რომ ვცადოთ მოდი ახლა ნუ თუ ვიღაცას არ უყვარხარ და ამის გამო გვაქვს ხელი ჩაქნეული და არ გაფასებენ და მეგობარმა გიღალატა თუ ნათესაობა ეს ყველა ხო ასეთი არ არის ანუ იმედი ყოველთვის არის თორე შენ გიყვარდეს შენი თავი და ძალიან დამეხმარნენ იმიტომ რომ ბევრი რამე არ ვიცი როგორც გითხარით და რა ვიცი აი ძალიან საყვარელი ფილმია და ესეთი კი ბატონო ძალიან საინტერესო ახსენით და მოყევით ეს ყველაფერი და აგვიღწერეთ რაც ხდება ამ ფილმში და რატომაც და როგორ თქვენ თავარი მესიჯი რაც გაუგზავნეთ მაყურებელს მე როგორც დავასკვენი არის ის რომ უფრო ქართული ტრადიცია გააცანით მაყურებელს და ცხოვრება არის ეს ბრძოლა მაინტერესებს თქვენი აზრი სიყვარულს რა არის სიყვარული ყველაფერია ჩემი აზრით ალბათ რაც ამოძრავებს ადამიანს მიზეზი აქვს იმისთვის რომ ეს ყველაფერია ჩემი ჭვიალა ფერადი ლამაზი საოცარი ფენომენი რომელიც გვაქვს და მადლობა ამისთვის სამყაროს რომ სიყვარული არსებობს და თუ შეიძლება რომ თუ გაიხსენებდით უბრალოდ თქვენს პირველ სიყვარულს, ყველაზე ლამაზ, ყველაზე სუფთას. აიმე. ხო, ესე იგი თუ ჩვენ პირველ სიყვარულს გავიხსენებთ, ეს იყო ბაღის ასაკში. ერთი ძალიან ლამაზი კულულებიანი ქერა ბიჭი მომწონდა ხოლმე და მე გადავიდა ის ბავშვი სადღაცა სანამ და თუ ამის მიღმა ვისაუბრებთ, პირველი სიყვარული, ხო. მოვიდა 16 წლის ასაკში. ეს ის გრძნობა, რაც ყველა ადამიანმა უნდა გამოცადოს, რადგან შეყვარებული და სიყვარულით სავსე ადამიანები სხვანაირად ლამაზები არიან. როგორ გრძნობთ თავს სამზარეულოში? თავარი ჰობი არ არის ჩემო. ერთ-ერთი. კი ბატონო. ერთ-ერთი ხო, იძულებული გავხდი, ახლა მოგიყვებით. იძულებული გავხდი, იმიტომ რომ რეალურად არ მიწევდა ძალიან დიდი ხანი სამზარეულოში ტრიალი, იმიტომ რომ კი ბატონო. ხო, ამ ხრივ განებევრებული ბავშვი ვიყავი ოჯახის წევრებისგან და ნუ მე მოხდა ისე რომ იძულებული ვიყავი რომ ეს მე თვითონ უნდა გამეკეთებინა და ხო რაღაცა აღმოჩნდა რომ რაღაცები რთული მეგონა და მეგონა ვერ შევძლებდი ამას ვერასოდეს ესე არ არის ანუ ცოტა უფრო ერთი 20 წლის წინ რაც მიყვარდა იმას ვამზადებდი დიდი სიამოვნებით და გამომდიოდა მაგრამ აი ცოტა რთულ რაღაცებს რო შევჭიდებოდი არ ვიწუხებდი თავს ამაზე ესე ღიად ვიტყვი და
ეხლა ყველაფერი გამომდის, საყვარელი კერძი, სპაგეტი 1000-ნაირი. იტალიელებს ძალიან გემრიელი სამზარეულო აქვთ უნდა. კი ბატონო. თქვა აუცილებლად საოცრად და აზიური სამზარეულოც ძალიან მომწონს. ბევრი სხვადასხვა კერძი აქვთ, ძალიან კარგი, ასე აზიელებსაც და ნუ ჩვენი ქართული საამაყო რა ვქნა პირველ ადგილზე ერთადერთია. რასფეროშიც არ უნდა ვიყოთ. მე არ მეგულება ადამიანი, ვისაც არ კონდეს ცოტა რაღაც პროცენტულობით იმედგაცრუება. ყოფილა თუ რა თქვენ შემთხვევაში და რამ განაპირობა ეს? ყოფილა, რა თქმა უნდა ყოფილა. იცით რა არის, ალბათ მე ვიტყოდი, გააჩნია რა ასაკში ხდება შენთან ეს მოვლენა თუ მდგომარეობა. ჩვენ თუ გულისხმობთ აქ კარიერაში, ხო? ხელოვნებას იყო ესეთი სამწუხარო ფაქტი კი ნამდვილად იყო, აი მე თქვენ გითხარით რომ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ მქონდა დიდი მოლოდინები იმის, რომ რაღაცებს გავაკეთებდი დამოუკიდებლად და მე არ გამოვიდა ეს რაღაცების გამო, ოღონდ იმიტომ არ გამოვიდა, ანუ ეს ვერც კი გაიხსნა ის სივრცე და ვერც კი ასე ვთქვათ, ვერაფერი ვერ გააკეთეს იმ დროინდელმა ხელმძღვანელობამ თუ რა ვიცი ვინც არიან, რომ ძალიან ბევრი ხალხი დარჩა ყურადღების მიღმა, იმიტომ რომ ყველას ეგონა რაღაცას იწყებდა, რაღაც სერიოზულ საქმეს იწყებს და ძალიან ემზადებოდნენ და მე ერთი ხა პატარა გოგონა ვიყავი, იმ დროს 15-ის ვიყავი, როგორც გითხარით და მე მოხდა რომ საერთოდ არც არაფერი, ნუ ანუ რაღაც არასერიოზული სივრცე იყო სამწუხაროდ და ვცდილობდი რომ აი რაღაც ჩემით მე კიდე რაღაც გამეგრძელებინა, იყო ძალიან დიდი იმედგაცრუება, იმიტომ რომ იმდენად სერიოზულად ვემზადებოდი, რომ რაღაცას გავაკეთებდი, ანუ არ მინდა კონკრეტიკა, როგორც გითხარით და აღმოჩნდა, რომ აი რაღაცა ძალიან უპასუხისმგებლო სივრცე იყო და ძალიან ბევრი ხალხი დარჩა ყურადღების მიღმა და არა უშავს, იმიტომ რომ ამათ არაფერი გადაუწყვეტია, მთავარია ჩემს ცხოვრებაში, უბრალოდ გული დამწყდა და ეს იყო ძალიან ისეთი ასაკი, რომ იყო საშიშროება, რომ საერთოდ აღარ მომინდებოდა მე ამ ყველაფრის კეთება, მაგრამ და ყველაფერს თავისი პერიოდი და ის შემართება, რაც მე ხრება. კი და აი რაღაცნაირად ნუ აღმოაჩნდა ესეთი ძლიერი ხასიათი, რომ არ დავყარებ ხარხმალი, ასე ვთქვათ და ანუ საკუთარი თავის რწმენა არ დამიკარგავს, არც თვითშეფაზებასთან არ მქონია პრობლემა, ჩემბრალი არ იყო ეს. ხო და ეს იმედგაცრუება ერთ-ერთი შემიძლია ეს გავიხსენო, რომ იმიტომ იცით რა მე თვითონ ვარ ძალიან პასუხისმგებლობით ვეკიდები ყველაფერს. როცა ვიწყებ რაღაცას, ან ვიწყებ, ან საერთოდ არ ვიწყებ და ჩემთვის ცოტა შოკის მომგვრელი იყო ეს რაღაც ზედაპირული დამოკიდებულება. შორენა, თუ გაქვთ მორიგი პროექტი, რაც უკავშირდება ისევ და ისევ კინოს? კი ბატონო, ეხლა მე მოგახსენებთ, ნუ ეს შიდა ჩვენებები ახლობლებში როცა გავმართე და ვაჩვენე ისეთ ხალხსაც, ვინც კინოსფეროსთან დაკავშირებული ვარიან უცხოელები, როგორც სცენარისტი, როგორც რეჟისორი, ორ პროექტზე არის ახლა შემოთავაზება, დავფიქრდები რომელი ჯობია, უფრო ნელ-ნელა, ანუ რთული რომელიც არ არის, რომ ეტაპობრივად განვითარებისთვისაც რომ რაღაცნაირად ლოგიკური იყოს და საქმეებს მაინც არ ჩავეჭიდები ჯერ. ძალიან საინტერესო იქნება თქვენი რჩევები დამწყები კინორეჟისორებისთვის, ხელოვანი ადამიანებისთვის, ტელეწამყვანებისთვის, მოდელებისთვის. კი ბატონო. რა არის მთავარი, რომ მიაღწიონ წარმატებას და რას ურჩევდით მათ? კი ბატონო, მაშინ გავიხსენებ თვითონ ჩემს ისტორიას. როგორც გითხარით, აღარ ვაპირებდი საერთოდ არც ხელოვნების სფეროში რაიმე შეხებას. ბავშვზე ვიყავი სრულიად გადართული ოჯახზე. ნახა პატარა იყო მაშინ ჩემი შვილი და საერთოდ არც ვფიქრობდი არაფერზე. კატეგორიული მოთხოვნა იყო ჩემი, არავით არის ძიძა და აუცილებლად მე უნდა გამეზარდა, ჩემს გვერდით უნდა ყოფილიყო და ვერ სუნთქავდი უბრალოდ მის გარეშე. ამან გამაძლებინა, ასე ვთქვათ, რომ სხვა არაფერი არ მაინტერესებდა, ბავშვი და მეტი არაფერი და ნუ მე ხა ცოტა წამოიზარდა უკვე დიდი გოგო, მე უკვე მივხვდი რომ მეც რაღაცა უნდა ვაკეთო. გავიარე ეს ტელეწამყვანის აკადემია, კურსები, შარშან კიდე აი ეს რეკლამა. ხო და ეგეც მე ვცადე და
რატომ მოვყევი ახლა ეს ამბავი? ძალიან ბევრი ჩვენი ქალები, კავკასიელ ქალებს ეს აქვთ სამწუხაროდ, რომ რაღაც დროს ჩემი ეგ არის. ლამაზი არ ვარ, ნიჭიერი არ ვარ, ასეთი არ ვარ, კრიტერიუმებში ვერ ვჩდები თუ რა. ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, მეგობრებო. გამოვა თუ არა, ეს უკვე მე ცალკე თემა. მე სულ არ მეშინოდა იმის, რომ ვიღაც იტყოდა, რომ ვიმე რას გავს, რაღაცა ამაში ვერ გაჩავს, ის არ შეუძლია თუ რა, ანუ ყოველთვის იქნება უკმაყოფილო და კმაყოფილი ადამიანები ჩვენს გარშემო. აუცილებლად გექნებათ სამომავლო გეგმები. ალბათ უფრო კინოში ვიქნები. რასაც გვინდა რომ მივახციოთ. რა არის მთავარი ფაქტორები ამისთვის? ნიჭი და სიყვარული და შრომა გასაგებია. თუ არის კიდევ რამე ისეთი, რაც ჩვენ არ ვიცით და უნდა ვიცოდეთ, რომ გავითვალისწინოთ. მთავარი ინსტრუმენტი ჩემი აზრით არის უნდა მეტად ენდო შენ თავს ალბათ. სხვა არ ვიცი, რა შეიძლება იყოს. ანუ თუნდაც რაღაც არ გამოვიდა პირველ ჯერზე ხო უკაცრავად. ვცდილობ ვცადო კიდე. რომ შეგეძლოთ რას აღმოფხვიდით სამყაროსგან, რას მოაშორებთ, რისგან დაიცავდით სამყაროს. ბევრმა მიპასუხა ბოროტება, შური, ბოღმა და ასე შემდეგ. თქვენ თუ აღმოფხვიდით რამეს, თქვენ თუ რამისგან გაანთავისუფლებდით სამყაროს? უსიყვარულობას. ერთმანეთისადმი უსიყვარულობას და პატივცემულობას. ადამიანები როგორ ექცევიან ერთმანეთს, ამას აღმოფხვიდი და მე ვფიქრობ, რომ ეს რო დაალაგდება ერთმანეთი ისეთი როგორიც არიან, ესეთი ეყარებათ და ჩვენ არ შევეცდებით, რომ ვიღაცის ექიმი ან მასწავლებელი ვიყოთ და რაღაცა ჩვენს თავზე რო ძალიან ბევრს ვიღებთ და ვიღაცებს რომ ჭკუის დარიგებით ძალიან დიდად ვაწუხებთ. მე იმას ვფიქრობ, რომ მეტი სიყვარული, მეტი პატივისცემა და მოსმენა, ერთმანეთისადმი მოსმენა და ამას აღმოფხვიდი, ამის ზედაპირულ გულგრილ მოპყრობას. ძალიან დიდი მადლობა შორენა, ასეთი საინტერესო ეთერისთვის, ესეთი საინტერესო საუბრისთვის. კიდევ და კიდევ დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მე მისურვებია ძალიან ბევრი წარმატება. მადლობა თქვენ ნინო და თქვენს გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. ჩვენაც ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენ უყურებდით გადაცემა ყვითელ მიქსს თრიალეთზე ნინო კოტუასთან ერთად. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე დროებით.